გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ სნუპი კანალს და დღეს უნდა გავექცეთ გრინჩს. კარგი, მოდი ვნახოთ რა თამაშია. მე თუ რამე პირველად ვთამაშობ და მაინტერესებს რა ხდება. მოდი გავიგოთ თქვენთან ერთად. თქვენთან ერთად. კარგი, ველოდებით წასვლას. მე რატომაც შესული ვარ, მაგრამ შესული არ ვარ. უცნაურია, შესული ვარ, მაგრამ შესული არ ვარ. მე შემიძლია აქ წავიდე, მაგრამ მაინც შესული ვარ. აა, მაგარია. კარგი. დაველოდეთ, ერთი წამი დარჩა. თუ ერთი წამი. ისო, დაიწყო. რაღაცა უცნაური გრინჩი. კარგი, შევდივართ. ბიტა მაქვს რაღაცა და გრინჩი. The Grinch Story. გრინჩის ისტორია. კარგი, მოდი ვნახოთ რა ისტორია აქვს გრინჩს. კარგი. ახალი წლის ღამეა თუ რა, არ ვიცი. რაღაცა ახალი წლის რაღაც. კარგი. შევდივართ, შევდივართ, შევდივართ. ჩვენ ვართ რაღაცა უცნაურ ქალაქში, რომელს ძალიან ლამაზი სახლები აქვს. შეგან, ვის უნდა მასეთ სახლში ცხოვრება დაალაიქეთ ეს ვიდეო. კარგი. ჩვენ და მოვართვათ ეს დიდი ნაძვის ხე, რა ხელად ლამაზი. კარგი. რა პატარა ვარ, თითქოს ბავშვი ვარ. კარგი, ჩვენ უნდა მოვართვოთ ნაძვის ხე, როგორც ვთქვი. აი აქ არის ბურთები. მე ავიღე თეთრი, აი აქ დავხტივარ. გამარჯობა მეგობრებო. აი. წავედით. პირველი ბურთი აქ, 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 თეთრი ბურთი. შემდეგი იქნება ცისფერი, ჩემი საყვარელი ფერი. ჩემი საყვარელი ფერი არის ცისფერი, როგორც გაიგეთ ამ ვიდეოში. და თუ და დაწერეთ კომენტებში, რომელი ფერია თქვენი საყვარელი. მე ძალიან მაინტერესებს. კარგი, მოდი მოვართვოთ ნაძვის ხე. და თქვენ გიყვართ ნაძვის ხის მორთვა ახალ წელს? მე კი, კარგი. მე სულ ვარ მზად იმისთვის, ზაფხულშიც კი ვარ მზად, რომ საახალწლო ნაძვის ხე მოვთვა. კარგი, ავიდეთ. ო, აქ ადგილია. რა კარგია გამიმართლა. არ მიჭირდება ძალიან მაღლა აზრმა. შეხედე რა ცოტა დაგვრჩა. კარგი, ისევ თეთრი. კარგი, ავდივართ ზევით, ავდივართ ზევით. უნდა ჩვენი ნაძვის ხე იყოს ყველაზე ლამაზი, ყველაზე ლამაზი მთელ სამყაროში და მთელ ნაძვის ხეებში. უი, ჩავხტეთ ქვევით? არა! აი, ჩვენ მოვრჩით ამ ნაძვის ხის მორთვა. ახლა კი ჩვენ მოდი დავლიოთ შოკოლადი. გემრიელი. მაგრამ ჯერ უნდა დავითვალოთ სამამდე და ნაძვის ხე აინთება. 1 2 და 3! ნაძვის ხე აინთო! არ აინთო. ინთება. იე, მე დავხტივარ აი იქ. იე, ნაძვის ხე, ნაძვის ხის ქვეშ. ავხტი ზევით. აი, ცისფერი, ცისფერი! აა, გავჭედე. კარგი. ძალიან ლამაზი ნაძვის ხე გამოგვივიდა. აა, რაღაც ლაპარაკობენ. კარგი. და კაი. ახლა უნდა სადღაც წავიდეთ. ჩვენ სადღაც ვართ. მე მოვდივარ თქვენთან მეგობრებო. წავედ, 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 წავედ. მე აქ ვარ! მე პირველი ავიღებ. ია. გემრიელია. მე დავჯდები და დავა. მაგრამ მე მწვანეც დავჯდები, იქ საახალწლოა ყველას. ნიამ, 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 ნიამ. რატო ასივნელე? ოი. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ გრინჩი რას აკეთებს? საინტერესოა. მაინც ვერ ვხვდები, რატო არ უყვართ ასე ახალი წელი გრინჩს? თუ ყველას უყვარს. თქვენი აზრით დაწერეთ კომენტარებში. კარგი. გრინჩი ზის თავის კრესლოზე. და ფიქრობს, რომ არ უნდა რომ ეს ახალი წელი დადგეს და უნდა რომ ეს ახალი წელი არ იყოს. მას უნდა რომ რამე მოიფიქროს, რომ ახალი წელი არ იყოს. მან თქვა რომ მე მოვიტაცავ ახალ წელს და ასე გაიცინა. ჰუ ჰა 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 ჰა. კარგი. მე ამ დროს არაფერი არ ვიცი თამაშის მხრივ. უბრალოდ სვამ ჩაის. გემრიელ. ამ რატომაც თვალში? რა ვსვამ თვალში? არ ვიცი, მე თვალში ვსვამ ჩაის. თვალი როგორ სვამს ჩაის, არ ვიცი. მამ კარგი. მწვანე ფერი ავირჩიოთ, ის უფრო ლამაზია. მე 5 კოინსი დამემატა. კარგი, რას რაღაცებს წერენ? კარგი. ჩვენ სად ვართ? აა, ჩვენ უნდა გავფრინდეთ? მოდი ვნახოთ, წავედ, წავედ. მე ვჯდები აქ. მე ცუდი გოგო. არა, მე აქ, მე აქ. არა, მე ის ვერ ვჯდები. მე ვერ ვჯდები. აა, სულ დავრჩა. კარგი, ჩვენ უნდა გავფრინდეთ ალბათ? თუ სად მივდივართ? უნდა გავფრინდეთ, ხო? თუ სად მივდივართ? გავფრინდეთ! აა, უკან ჩავარდით და სად მივდივართ? რამდენჯერ ვქვი ეგ უკვე სად მივდივართ? აა! ღმერთო ჩემო. სად დავარ? რატო გაქრა? ნუ, კარგი, ეს რაღაცა keep out Grinch only. წადით მარტო Grinch. რა არის საინტერესოა? ეს რა? გრინჩის თოვერია? არ მინდა გრინჩის თოვერში მეგობრებო, უთხრა უკან წამიყვანეთ. აღარ მინდა აქ, აღარ მინდა. დამხელა. თუ მოვედი, უნდა წავიდე. წამოდი, წამოდი. ჩეინ, წამოდი, ჩეინ, წამოდი. ჩეინ, ჩეინ. თუ რამე ჩეინი არის ის ვიღაცა, აი ეს ვიღაცა კაცი. რატო არ ტყამთ? ნუ არ ტყამ, თორე ისევ არ წამოვა. კარგი. ჩვენ რაღაცა ობის ვხედავთ. უნდა ავდრეთ ბოლომდე, ზევით? ხო? ნამდვილია. საჩქარელი არაფერი არ გვაქვს. ხო. საჩქარელი როგორც ხო არაფერი არ გვაქვს. რა ხმაა? არა, ზევიდან თოვლი მოდის. თუ ვერ მოვაწებ ერთ წუთში თოვლში ჩავიგუბები. ო არა, უნდა ჩქარა გავიქცე. სად ვარ? უნდა ჩქარა გავიქცე, ერთი წუთი გვაქვს მადგაზე. მოდი ასე ვხტუნავებ, თორე ასე ჩემთვის უფრო ადვილია. მე მგონი ისე თუ ვივლი, ძირს დავეცემი. ამიტომ რომ ჯობია ასე. წადი გოგონა, რას მიშნი? ჰოპ, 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 ჰოპ. აა, კიდევ დავარდი ბოლოს დაინახეთ? ალო. ამოდი, ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. კარგი რა, ამაზე კრისტალებია. მე ყველაზე მეტად ის ეს თეთრი მომწონს. და მაგაზე ვერ ვწვდები მაგ თეთრს. მოდი აბა ვცდი. ჰაპ, მივწდი, იე, მე მივხვდები ჰოპ, აბა თუ თეთრზე დავდე. თეთრზე ვარ! აუ, დავიცი. კარგი. მოდი, წავიდეთ წინ. კარგი, ჩვენ აქ ამოვედით, ხო? ყველა მე მგონი. მგონი არავინ არ დარჩა. და იმედია. ახლა ჩვენ უნდა წავიდეთ აი აქ. არა, ეს გრინჩის ოთახია. აუ, კიდე კაი აქ გრინჩი არა, ეს რა? აი რა, როგორ შეძვერი გოგონა? ე მე შევძვერი. მთავარი აქ არაფერი არ გადმოვაგდო, თორე გრინჩი დაინახავს. გოგონა, ნუ ფართხალე, ჯობია ნაძვის ხეს დააჯექი. თორე რამეს გაწეხავ. უნდა აქ შევიდეთ. რატო? არა, გრინჩი მოდის. იმედია მე არაფერს არ დავაგდებ. ვიღაცამ რესი გააკეთა. ნუ კარგი. გრინჩი მოდის. შემოვიდა. ჩუმად უნდა ვიყოთ, რომ არ გაიგოს. გრინჩმა. გოგონა გაჩერდი, ნუ აქანავე პიტას. ჩუმად უნდა ვიყოთ. ხო მეგობრებო. გრინჩმა თქვა, რომ მე სულ ვიყავი მოწყენილი ახალ წელს. და არასდროს ვერ ვერთობოდი. ყველა ერთობოდა ჩემს გარდა. ჭამდა, თამაშობდა, საჩუქრებს ხსნიდა. მე მოვიფიქრე როგორ არ დადგეს ეს ახალი წელი. მე ჩავესმე თევზის ბაბუას ფორმას და ყველა საჩუქრებს მოვიპარავ. ო არა მეგობრებო, ეს ძალიან ცუდია. და ახალი წელი არ დადგება საჩუქრების გარეშე. ძალიან მოსაწყენია. კარგი. გოგონა, ნუ მოძრაო. რატო გადააგდე? არა! დავარდა ბურთი! გრინჩ არა, გთხოვ, არ ნახო! არა, არა, გრინჩ! არა! გრინჩ არა! რა? შენ წახვალ და დაელაპარაკები? კარგი, იმედია არაფერს არ გვიზამს. ფუ. კარგი. შენ უბრალოდ დავიკარგეთ გრინჩ და იმიტომ იმიტომ რომ ძალიან გქციოდა. ღამე იყო, ჩვენ ახლა წავალთ ახლავე. კარგად. ასე ჩქარა ვერ წახვალთ. თქვენ გაიგეთ ჩემი პლანი, რომ უნდა მოვიპარო ახალი წელი. თქვენ უნდა გაექცეთ ჩემ საშიშ ცხოველს, რომ გაიგეთ. მეგობრებო, ბავშვებო, გაიქეცით! სად გავიქცე? აა! ვისგან გავიქცე? აა! აა! გავიჭედე! გავიჭედე, გამიშვით! არა! არა, მეგობრებო! მე შემჭამეს! კაი მეგობრებო, დღევანდელი კაი მეგობრებო, კარგად. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. თუ გინდათ რომ ითამაშო რამე თამაში, დაწერეთ კომენტებში და შემდეგ ვიდეოს მაგ თამაში გადავიღებ. კარგად და შეხვედრამდე.